Hello and welcome to the All Out Coach podcast. My name is Tim Mikhailashvili. I'm your host, also CEO and co-founder of Amadev Pharma, an analytics agency that is dedicated to raising new standards in healthcare quality by helping pharma, biotech companies, as well as healthcare systems clarify their role in this endeavor and quantify both the patient and employee experience using a new digital solution that's launching early in the third quarter this year. Today's episode has global and critical meaning for all of us. If you have taken antibiotics or considered them, or know someone who has suffered a tough bacterial infection or is even hospitalized, we're going to talk about an important alternative that may be safer and possibly also more effective. So as I prepared for this discussion today, which has a very personal meaning, I reflected on this podcast, which I started 6 years ago. I listened to the first episode again, and I described this podcast as a multicultural global perspective of leadership. Was as I realized and attributed a lot of my ability to face a lot of the challenges as I moved from the Republic of Georgia, from my native country to the United States, to my upbringing, parents, but also to the country where I was born, Republic of Georgia, because of many of its very well-known characteristics. It's known for its winemaking, nature, principles of a code of honor, relationships. And so the goals of the podcast are to extend our boundaries of our responsibilities and transcend our differences, because in Georgia, we know how to find similarities with everyone we meet. But there is one thing that not many people know about this country, and that is that it is a center of excellence in bacteriophage treatments. So today, I'm going to be speaking with the director of the Eliava Phage Therapy Center, Davit Sturua, and chief physician there, Dr. Dea Nijaradze. We're going to talk about both the history of this center and its advances and innovations in the space that is very much needed and has renewed interest today, in the first part with Davit Sturua, and in the second part, we'll speak with Dr. Dea Nijaradze to address some of the clinical latest innovations in phage treatment for bacterial infections, for preventing them, for treating them. And listen and watch this episode, because it may be very important to help save the lives of many of our friends, help them avoid complications, unnecessary complications from bacterial infections and others as well. Welcome, Davit, to this podcast, All Out Coach. Very honored to have you as my guest. Hello. Thank you for this possibility. It's an honor for me to be here and to represent Eliava Phage Therapy Center. And as I know, we'll have about 15, 20 minutes to discuss about our company, about our services, and it will be pleasure and honor to continue communication and maybe some future partnership with you, Mr. Temur. As I know, we have to continue our discussion about our history and about our directions. Also, we are going to speak in Georgian. We will have two podcasts. Thank you again. Absolutely. It's my pleasure and honor. We'll have subtitles in English for all of you. So it's going to be truly a global international episode today. Patricio Megobrebo, Mogesalmebit, Gakhlavart, Temur Mikhailashvili, CEO da founderi Amedea Pharmis, kompaniis, romelits dapuznebulia Amerikashi, New Yorkshi, moghvatseob New Yorkshi uke 20 tseli, svadasva farmaceutiul kompaniebshi, 7 kompaniashi, da dres maqs didi pativi vesaubro Eliavas phagoterapiis direktors, baton Davit Sturuas, pirl natsilshi da ასევე თავარ ექიმს ქალბატონ დეა ნიჟარაძეს მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ
ძალიან აქტუალურ თემაზე, რომელიც დღესდღეობით გლობალურ ინტერესს მოიცავს. Ბევრი ჩვენ პაციენტებისთვის, რომელიც ჩამოდის საქართველოში ამ ცენტრში, რომელსაც გააჩნია 100 წლიანი ისტორია და პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ ელიავას ცენტრის ვითარებაზე და მეორე ნაწილში უფრო დაწვრილებით მეცნიერთან განხრით განვიხილავთ თუ როგორ შეიძლება ამ კურნალობის მიღება, გამოყენება რომელ პაციენტებისთვის და როგორ შეიძლება ეს მოხდეს არა მარტო საქართველოში, არამედ ევროპაში და მსოფლიოში ზოგადად. ასე რომ ბატონო დავით, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი პატივია ნამდვილად თქვენი მოწვევა ჩვენს პოდკასტზე. მაინტერესებს თქვენ როგორ დაიწყეთ მუშაობა ელიავას ფაგოთერაპიის ცენტრში და აი რას ნიშნავს თქვენი დღევანდელი თანამდებობა და შთაგონება და შემოქმედება. დიდი მადლობა ბატონო თემურ პირველში მოწვევისთვის, პატივია ჩემთვის დღეს თქვენთან ერთად ყოფნა და ამ პოდკასტში მონაწილეობის მიღება. ორიოდე სიტყვით ჩემ შესახებ მოგახსენებთ, ჩემი განათლება უკავშირდება საზოგადოებრივ ჯანდაცვას და მენეჯმენტს, მაქვს მაგისტრის ხარისხი ამ მიმართულებით, ასევე მაქვს დოქტორის ხარისხი ბიზნეს ადმინისტრირების მიმართულებით, კერძოდ ჰოსპიტალური მენეჯმენტის კუთხით. კერძოდ ეს გახდა იმის მიზეზი, რატომაც მე გადავწყვიტე თავის დროზე ბაქტერიოფაგის, ანუ ჩვენი ელიავას ფაგოთერაპიის ცენტრში დასაქმება, დავიწყე მუშაობა 2016 წლიდან, დაბალი, ასე ვთქვათ, გოლის მენეჯმენტში, ვასრულებდი სხვადასხვა ოპერაციულ და ადმინისტრაციულ საქმიანობას, ამის შემდეგ მენეჯერის პოზიციას ვიკავებდი, შემდეგ დირექტორის მოადგილის პოზიციას, და 2018 წლიდან უკვე ვიკავებ კომპანიის კომერციული დირექტორის პოზიციას. მოგეხსენებათ, ელიავას ინსტიტუტთან ასოცირებული არის ჩვენი ელიავას ფაგოთერაპიის ცენტრი, რომელსაც 100 წლიანი ისტორია გააჩნია ფაგების კვლევისა და გამოყენების საქართველოში და ის ემსახურებოდა არა მხოლოდ საქართველოს, არამედ იმ პერიოდში, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის პერიოდში, საბჭოთა კავშირში შემავალ ყველა ქვეყანას. და აქ არ იყო მხოლოდ ფაგურ პრეპარატების წარმოებაზე საუბარი, აქ იყო სხვა ანტიბაქტერიულ და შრატებზე და სხვადასხვა ტიპის პრეპარატებზე საუბარი და რა თქმა უნდა მსგავსი ტიპის დაწესებულებაში დირექტორად მუშაობა ძალიან დიდი პასუხისგებლობა არის, ძალიან დიდი გამოწვევა არის და მოგეხსენებათ ანტიბიოტიკ-რეზისტენტობის ხანაში ვართ და აი ეს, ასე ვთქვათ, ეს პერიოდი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ რაც შეიძლება მეტ ხალხს დავეხმაროთ. მე ვცდილობ ყოველწლიურად, ყოველდღიურად, არა მხოლოდ ჩვენი ეროვნული ქართული, არამედ საერთაშორისო განათლება და გადამზადება მივიღო სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის მოკლედ, რაც მინდოდა ჩემს შესახებ მომეხსენებინა. რაც შეეხება თვითონ დაწესებულებას კლინიკას, ინსტიტუტზე უკვე ვახსენე, რომ 100 წლიანი ისტორია აქვს, მაგრამ 2009 წელს ინსტიტუტის თანამშრომლებმა, მეცნიერ თანამშრომლებმა გადაწყვიტეს, რომ დაეარსებინათ ცალკე, ასე ვთქვათ, სამკურნალო მიმართულება, ეს არის პოლიკლინიკური დაწესებულება, რომელიც დაარსდა 2009 წელს. და აერთიანებს სხვადასხვა მიმართულებებს, როგორიც არის თერაპიული მიმართულება, გინეკოლოგია, უროლოგია, ქირურგია, აქ ტარდება მცირე პროცედურები, ასევე დერმატოლოგია და ყველა ის სხვადასხვა მიმართულება, რომელიც აუცილებელია პოლიკლინიკური დაწესებულებისთვის. რაც შეეხება თვითონ კონსორციუმს, ესეთი შექმნილი გვაქვს ესეთი ფორმა ჩვენთან საქართველოში, ეს არის ელიავას კონსორციუმი, რომელიც უკვე აერთიანებს არამხოლოდ სამკურნალო ნაწილს, არამედ ინსტიტუტსაც, ლაბორატორიულ მომსახურებას, ფაგების წარმოებას და სააფთიაქო მომსახურებას. ეს არის მოდელი, სადაც ერთი ფანჯრის პრინციპით ჩვენ ვცდილობთ ჩვენ პაციენტებს მივაწოდოთ ყველა ის აუცილებელი სერვისი და პროდუქტი, რაც მნიშვნელოვანი არის ბაქტერიული ინფექციების სამკურნალოდ. ანუ ჩვენი მთავარი მიზანი ამ მოდელის არის, როდესაც ელიავას ტერიტორიაზე პაციენტი მოხვდება, ყველა ის აუცილებელი გოლი ერთი ფანჯრის პრინციპით მიეწოდოს. ეს არის მოკლედ, რაც მინდოდა ჩვენი კომპანიის და ჩვენი, ასე ვთქვათ, ისტორიის შესახებ მომეყოლა. ისტორიაზე პრინციპში ერთ დამატებასაც გავაკეთებ. ეს არის დაარსებული ძალიან ცნობილი ქართველი მეცნიერის, გიორგი ელიავას მიერ,
დაწესებულება 1923 წელს და მის განვითარებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა კანადელმა ფრანგმა მეცნიერმა ფელიქს დერელმა, რომელიც პასტერის ინსტიტუტში მოღვაწეობდა პარიზში და მათ ერთობლივად დაარსეს ესე ვთქვათ ბაქტერიოფაგების კვლევისა და გამოყენების მსოფლიო ცენტრი მეოცე საფულეში. ჩვენ ქართველებმა რა თქმა უნდა ვიცით ქსმენია ფაგოთერაპიის ცენტრის შესახებ, მაგრამ ეს უფრო და უფრო ვრცელდება უცხოეთშიც და აი როგორ გეგმები აქვს თქვენს ცენტრს გავრცელების და მიწდომის ამ კორნალობის უცხო ქვეყნებში? დიახ, მოგახსენებთ გარკვეულ ისტორიულ რაკურსად შევეხები ამ საკითხთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ძალიან პოპულარულია საქართველოში და ეს ტრადიციულ მიმართულებად ითვლება და ათასობით პაციენტი მოგმართავს ყოველწლიურად. რაც შეეხება უცხოელ პაციენტებს, მინდა აღნიშნო წინა წელზე გავაკეთებ კომენტარს, რომ 2023 წელს 84 ქვეყნიდან მივიღეთ პაციენტები ჩვენს ცენტრში. აქ არის საუბარი, რა თქმა უნდა, ევროპის, ასე რომ ვთქვათ, ქვეყნებიდან პაციენტებზე, ასევე ამერიკის კონტინენტიდან, აზიის, ასევე პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, ავსტრალია, ახალი ზელანდია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თითქმის აი 85 ქვეყნიდან მივიღეთ პაციენტები. სამწუხაროდ ამ ეტაპზე ჩვენს დაწესებულებას ფილიალი ან რაიმე მსგავსი ოფიციალური წარმომადგენლობა, სადაც მკურნალობა შეიძლება ფაგებით, სხვა ქვეყანაში არ არის, მხოლოდ საქართველოში არის წარმოდგენილი, მაგრამ ჩვენ გვყავს თითქმის ყველა ქვეყანაში პარტნიორი, როგორც სამეცნიერო, ასევე კლინიკური, ასევე სამედიცინო ტურიზმის მიმართულებით, რომლებიც ჩვენ გვეხმარებიან გავავრცელოთ ჩვენი სერვისებისა და ჩვენი პროდუქტების შესახებ ინფორმაცია და ასევე დაეხმარნონ იმ ქვეყანაში ადგილობრივ პაციენტებს, ვისაც ჭირდებათ, ასე ვთქვათ, ანტიბაქტერიული, ანუ ფაგოთერაპიული მკურნალობა. უმეტეს შემთხვევაში აქ არის საუბარი, რა თქმა უნდა, ქრონიკულ პაციენტებზე და იმ პაციენტებზე, სადაც არის ანტიბიოტიკო-რეზისტენტული შემთხვევები. დიახ. რაც ცნობების თანახმად, მგონი 5 მილიონ პაციენტს ეცება სოფლიოში ანტიბიოტიკისადმი რეზისტენტობა. 5 მილიონი იღუპება ყოველ წელს. ნამდვილად. ნამდვილად, პატონთემ. გეთანხმებით და სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, ეს ინფორმაცია, რაც ჟღერდება, კიდევ არ არის დაზუსტებული და შეიძლება ეს რიცხვი ბევრად მეტი იყოს და ასევე არის საუბარი, რომ 2050 წლისთვის ეს რიცხვი იქნება ათეულობით მილიონი და ეს პრობლემა უფრო და უფრო ღრმავდება, რასაც ეხება ანტიბიოტიკო რეზისტენტობა. თქვენ უკვე შეეხეთ აი მიზნებს თქვენს ცენტრის. უფრო დაწვრილებით თუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ მიზნების შესახებ. თუ მეცნიერთა მხრივ, კომერციული მხრიდანაც. აუცილებლად, რა თქმა უნდა, რაც შეეხება მიზნებს, ზოგადად კომპანიის მიზანი, რა თქმა უნდა, არის, რომ დაეხმაროს მეტი ადამიანს და მეტი ხელის საწვდომობა შექმნას ფაგოთერაპიის მიმართულებით. ამისთვის რამდენიმე სხვადასხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა, რამდენიმე გლობალური ნაბიჯი არის ჩვენი მხრიდან საჭირო. პირველ რიგში უახლოესი გეგმები ჩვენი არის, რომ არა მხოლოდ ამბულატორიული ტიპის მომსახურება, არამედ სტაციონარის საშუალებაც იყოს, ანუ შევძლოთ უფრო მძიმე პაციენტების დახმარება. ასევე არის საუბარი ორ მაკვლევებზე, რომლის ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ მოგეხსენებათ, ეს ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და ძალიან დიდ ადამიან რესურსთან და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში შევძლოთ ფაგოთერაპიის მიმართულებით რენდომიზებული ორმაგი მაკვლევები. ასევე არის საუბარი ამ ეტაპზე ჩვენთან, ადრე იყო ეს გამოცდილება, მაგრამ ეხლა შეჩერებული არის ინტრავენურად ფაგის, ასე ვთქვათ, ჩექმნა, რომელიც უახლოეს მომავალში ძალიან დიდი სურვილი გვაქვს და ამ კუთხით მუშაობს ჩვენი ელიავას წარმოება და სამეცნიერო გუნდი. ეს გამოცდილება ადრე არსებობდა საბჭოთა კავშირის დროს, მაგრამ სამწუხაროდ რაღაც პერიოდის შემდეგ შეჩერდა. ჩვენ, რა თქმა უნდა, გვაქვს დღეს სხვადასხვა ფორმებით პრეპარატები, მაგრამ არა ინტრავენური. და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ასევე უახლოეს მომავალში ევროპულ რომელიმე ქვეყანაში
ოფიციალური ჩვენი წარმომადგენლობა, ეს იქნება რაღაც outpatient ანუ ამბულატორიული დაწესებულება, საკონსულტაციო სივრცე. აი ამ მიმართულებითაც ძალიან აქტიურად მუშაობთ და რაც შეეხება ზოგადად ფაგების წარმოებას, პროცესში არის ჩვენი წარმოება, რომ გადაიარაღება მოხდეს საერთაშორისო სტანდარტებით და ჩვენ მივიღოთ GMP სტანდარტი ამ მიმართულებით. აი ამ კუთხითაც ძალიან აქტიურად მუშაობთ. ამერიკაშიც და საერთოდ საქართველოს საზღვრების გარეთ ვიცი რომ აი ფორმირდება სხვადასხვა ახალი კომპანიები, რომელსაც საერთო მიზნები აქვს თქვენს ელიავას ფაგოთერაპიის ცენტრთან. საქართველო არის ერთი ქვეყანა, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. ასევე პოლონეთი, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, დასავლეთ ევროპის ქვეყნებიც იკვლევენ და ახალი კვლევები აქვთ. არის ძალიან დიდი აქტუალური ინტერესი ამის გამოჯობესების. წარმოების პრობლემა და აი გამოწვევა რამდენად არის ფაგებთან დაკავშირებით და აი ეს GMP სტანდარტიზირება. თუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ ეს შეფერხებები და ეს გამოწვევა და რამდენად ეს შეიძლება ეს გადავლახოთ. ნამდვილად ეს ძალიან დიდი გამოწვევა, მოგეხსენებათ ფაგური პრეპარატები ჩვენთან უკვე ათწლეულობის განმავლობაში არის რეგისტრირებული მედიკამენტი, რეგისტრირებული საშუალება. რეგისტრირებული ანტიბაქტერიული საშუალება. ბოლო წლებში ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ ყველა ფარმაცევტული წარმოება უნდა აკმაყოფილებდეს GMP სტანდარტს. განსაკუთრებით რთული არის ფაგებზე. ჯერ კიდე ევროკავშირში და ასე ვთქვათ დასავლურ ქვეყნებში მიდის ამ საკითხის განხილვა, რამდენად აუცილებელია ფაგისთვის GMP სტანდარტი, ან შეიძლება რაღაცა სხვა სტანდარტის მოფიქრება, იქედან გამომდინარე, რომ ეს არის ბიოლოგიური პრეპარატი, აი აქ ცოტა, ასე ვთქვათ, მეტ პრობლემას ვაწყდებით, ვიდრე ქიმიურ პრეპარატებთან შედარებით. მაგრამ, რადგან ჩვენი სახელმწიფოს მიერ იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ გზით მივდივართ, და დიდი იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში გვექნება. რა შეეხება ზოგადად ფაგზე გამოცდილებას და ასევე წარმოების შესახებ გამოცდილებას, სწორედ აღნიშნეთ თქვენ, ნამდვილად არსებობს პოლონეთში და ბელგიაში. ბელგიაშიც არსებობს, ისე ვთქვათ, გამოცდილება, მაგრამ აქ არ არის კომერციულ წარმოებებზე გამოცდილება, იქ არის საუბარი მაგისტრალურ გზაზე, აი როდესაც ინდივიდუალურად მზადდება პრეპარატები პაციენტებისთვის. რაც შეეხება დიდ კომერციულ წარმოებებს, მაინც საქართველო ითვლება, ისე ვთქვათ, პირველ ადგილზე ამ მიმართულებით. და ზოგადად ასევე მინდა შევეხო კვლევების ნაწილს, აი დაახლოებით 5 წლის ვავიღებთ ჩვენ ერთეული საერთაშორისო კვლევები მიმდინარეობდა ფაგების შესახებ და ეხა აი 2023-2024 წლებში მხოლოდ ამერიკაში მიმდინარეობს 50-მდე კვლევა ფაგების მიმართულებით. მხოლოდ ამერიკაში, რა თქმა უნდა, ამასთან ერთად ევროკავშირისა და სხვა ასე ვთქვათ ქვეყნები, რომლებიც ამ მიმართულებით, ასევე ბრიტანეთი, რომელიც ძალიან აქტიურობს და არა მხოლოდ ბევრი ევროპული ქვეყანა უკვე ძალიან დააქტიურებული ამ მიმართულებით და მეტი და მეტი კვლევა, მეტი და მეტი დაფინანსება იზრდება და იდება ამ მიმართულებით. დიდი მადლობა, ბატონ დავით. წარმატებებს გისურვებთ. ეს არაჩვეულებრივი ინიციატივია გლობალურ მასშტაბის. მე მოუწოდებ ყველას, ვინც მოუსმენს, პარტნიორებს, მეცნიერთა საზოგადოებაში თქვენს ცენტრთან ითანამშრომლოს, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ პატივი არის კიდევ ერთხელ თქვენთან შეხვედრა, თქვენი გაცნობა და ძალიან დიდი იმედი მაქვს უახლოეს მომავალში გვექნება საერთო პროექტები, საერთო მიზნები და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ ამ დახმარებისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. მადლობთ.